საერთაშორისო კონკურსებს საქართველოსი გემო კარგა ხანია გაუგეს. შეგვიძლია რამდენიმე ღირსეული გამარჯვებითაც დავეკვეხოთ. მაგრამ რა არის იმაზე უკეთესი, როცა რაღაც საბავშვო ევროვიზიის მინი ვერსია საკუთარ ქვეყანაში ქმნი. დაახლოებით ამ გზას ადგას ოქროს ნიჟარაც, კონკურსი, რომელიც ანაკლიის სავიზიტო ბარათი გახდება. Специалурат сабавшо музыкалури конкурсисатвис мравалеровани жюри шеирча. Мат рицхши иго Юрмалас президенти, латвиели музыкалури продюсери Елена Лоренасвилбе, украинели продюсери Станислава Коталянская, диджей Артур Проджекти. Жюрис цевребс проектис мимарт сакмаут дадебити штабечтилеба шеекнат, тумца арц минусебзе лапараги моридебият да Sky Promotions рчева даригебата мтели дафтариц гаумзадес. Друзья, первый раз, я очень мечтала сюда приехать. А здесь очень сильная такая команда подобралась. И вот Ариша первый конкурсный день весь смотрела. Я многих приглашу к нам в Украину на фестиваль. Много, нравится много, много всего. Я же говорю, нравится город, нравятся люди, нравится фестиваль. Конечно, он очень молодой. Конечно, он очень, как сказать, еще много надо делать здесь, очень много делать. И, наверное, в этом и хорошо, когда, знаете, как ребенок рождается. Еще так много надо сделать, когда он только родился. Было настолько печально, очень было тяжело решить, как бы кто, потому что дети были потрясающие. Все очень талантливые, все видно, что подготовились, что сделали свои домашние задания. Golden Shell-ი სამი ნაწილისაგან შედგებოდა. თუკი პირველ დღეს ახალბედა მომღერლებმა ნაციონალურ ენაზე შექმნილი სიმღერები შემოგთავაზეს, მეორე დღეს მსოფლიო ჰიტების დრო დადგა. Და თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გამარჯვებულების ბედიც ამ ეტაპმა გადაწყვიტა. Оценки мне очень понравились. Просто замечательно. Волнение, радость. Все. Будет замечательно. Если честно, я там лажанула в одном месте. Я думала, блин, все, мне не поставили десятки. Но знаете, мне приятно, у меня 4 десятки, кажется. Я когда увидела, мне уже все, все, это самое лучшее, что есть. Потому что у меня там была грубая ошибка. Я боюсь, у меня голос сел немного, сейчас вторую песню петь, это вообще страшно. Ყველაზე ემოციური საშა ლავერის, რუსი ღმაძვილის ნამღერი თეთრი რაში გამოდგა. მის მიერ ქართულად შესრულებულმა სიმღერამ ჟიურიდან დაწყებული ჩვეულებრივი მსმენელიც დამთავრებული თუ არ აატირა მინიმუმ მოხიბლა მაინც. ქართველებზე ხომ ნაციონალური ჰიტები მაინც ყველაზე სენტიმენტალურ ზეგავლენას ახდენს და მით უფრო მაშინ, როცა მას უცხოელი მღერის. Ახსანიშნავი იყო მარიამ ფაცურიას ავე მარიაც. ილია ნიკოლენკოს მიერ დაპირებული Living on My Own თვლად ისეთიც ვერ გამოვიდა, როგორსაც ველოდით. უკრაინელ შემსრულებელს ნერვიულობისგან ნახევარი ტექსტი დაავიწყდა. თუმცა ამის კვალობაზე მაინც ნორმალური შეფასება მიიღო. Я в восторге, потому что зал аплодировал стоя, и мне поставили десятки, мне все поднимали, жюри поднимали просто все оценки, я в восторге. Если честно, нет. Ну, просто я сам виноват, что я не очень удачно спел. Фестивалис меоре месаме дгэбис агмоченат Саба Чачуа икца. Сабастус ро моэсмина Бионсес намдулат шешурдебода. Митуметес Лисенис шесрулеба сахумаро сакме сулац ар гахлавт. Ძალიან კმაყოფილი ხარ, როგორ მინდა გითხრათ და აი ძალიან მიხარი. Свизалда, არ ვიცი, აი ისე გამიხარდება, რომ აი შეიძლება მოგეს. Ისეთი რამე გავაკეთე, რომ მე მგონი არავის არ გავაკეთებდი. Არ ვიცი, ძალიან გამიხარდება, როგორც ყველა კონკურსი. Хотела сказать моего любимого исполнителя. Это Уитни Хьюстон. Она мне очень нравится, потому что у неё фантастический голос просто. Типа аплодисментам, я думаю, я спела хорошо. Мне очень понравились оценки жюри. Ну, конечно, я буду стараться теперь вообще идти вперёд. И
პირველ დღეს დაწუნებულმა საშა ლავერმა ჟიურის გული მოიგო და ქულების მაქსიმუმი დააგროვა. 9-დან 12 წლამდე ასაკის ბავშვებში პირველი პოზიცია მარიამ ფაცურიამ დაიკავა. იგივე ადგილი ერგო ყაზახ ადელ შავდუნოვას. ვერცხლის ნიჟარის მფლობელები ანა ზაიცევა და კირილ ერმაკოვი გახდნენ. მესამე ადგილზე კი საბა ჩაჩუა და თიკო ღაჯავა გავიდნენ. გრან-პრი და ოქროს ნიჟარა საშა ლავერს ერგო. Я хочу сказать большое спасибо всем организаторам, членам жюри, своей семье. Когда я ехал на конкурс, я вообще ехал просто, ну, как бы показать не себя, а творчество в себе, так как я чувствую свой вокал. Я не ожидал, что я возьму гран-при, но я, знаете, мы всегда надеемся на что-то лучшее. Ძალიან გმაყოფილია რა თქმა უნდა. დღევანდელი ჩემი სიმღერა ძალიან მოეწონა. გავედი მესამე ადგილზე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს. ველოდი, მაგრამ ძალიან გამიხარდა, როდესაც გამომაცხადეს და მითხრეს, რომ პირველი ადგილი დაიკავა. Честно говоря, нет, потому что, ну, баллы у меня были хорошие, но не догадывалась. Я не ожидала, я думала, что я там где-то на третьем, может, на втором. Но когда акапельно мы пели, и когда мне поставили одну девятку, я очень боялась. Я, во-первых, хотела второй петь после него акапельно. Я надеялся, и я рад, что вошел в тройку призеров. Это для меня большое достижение. Фестивалис ткбили лукма Алена Ланская да Анри Джохадзис гамослеби гахта. Грзелфехеба славури гарегнобис Алена мегрелебис да гансакутребит мегрели мамробитис кесис гули моменталурад моиго. Тумца Анри риси Анри икнебода ყველაზე დიდი აჟიოტაჟი არ გამოეწვია და სცენაზე ერთი ამბავი არ დაეტრიალებინა. 1-0 Анрис სასარგებლოდ. Фестивалі кі момдевну цламді дагом шідоба. Голден Шеліс локаціят саболот Анаклія ганмухуріс територія шеірча. Скайсад бюрат грандіозулі, окрос ніжара клавда брундеба. Та саєрта шорісу маштабе біста доніс фестивалі бісрукази сакартолу садгілс гаум харепс.